უმშვენიერესი ანუ კი ქორქიას იტალიური ვოიაჟი, კადრები ქალიშვილთან ერთად. ცნობილი ტელეწამყვანი და მოდელი ანუკი ქორქია ამჯერადაც ყურადღების ცენტრში მოექცა. იგი შვილებთან ერთად იტალიაში ისვენებს და საკუთარ ემოციებს სოციალური ქსელის საშუალებით უზიარებს გამომწერებს. მოგზაურობის მთავარი გმირი ანუკი და მისი ქალიშვილი ლიკა არიან. დედა-შვილის დუეტი რამდენიმე შესანიშნავ ადგილას სტუმრობდა იტალიაში და ამ დაუვიწყარი მოგზაურობის კადრებიც გულუხვად გააზიარა. ფოტოებიდან ნათლად ჩანს, რომ ლიკა დედის გვერდით ძალიან ბედნიერია და მოგზაურობა მათთვის განსაკუთრებული ემოციური მომენტია. ფოტოებზე ჩანს, რომ დედა და ქალიშვილი იტალიური ქუჩებით სეირნობენ, ტკბებიან მზიანი დღეებით და მშვენიერი ხედებით. ანუკი ყოველთვის გამოირჩეოდა დახვეწილი გემოვნებით და არაერთხელ დაუმტკიცებია, რომ ოჯახური მომენტები მისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელია. ამ მოგზაურობით ანუკიმ კიდევ ერთხელ დაანახა საზოგადოებას, რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახური დროის გატარება და შვილებთან ერთად ცხოვრებისეული სიამოვნებების გაზიარება. მისი გამომწერები განსაკუთრებულად აღნიშნავენ ლიკას სილამაზესა და დედა-შვილის მსგავსებას. ასეთი გულწრფელი და თბილი პოსტები კიდევ ერთხელ ადასტურებს ანუკი ქორქიას როგორც ქალის, დედის და მეგობრის განსაკუთრებულ ხიბლს, პიროვნებას, რომელიც ყოველთვის ინარჩუნებს უბრალოებას და დადებით განწყობას.